ნახ დარვიცი მე მოვკვდე სიფათი არ მინახიადა როგორ უნდა ვიცოდე უნდა გამომიდეს რომ ჩვენ გავიგოთ რომ ვინ არის ყველა დამალულები არიან იმ თავიცის ის კარგია მაგრამ ჩვენ არ ვიცით თქვენ დეპუტატი ვინ აკლავს მე რა ვიცი მე მგონი ვიცი ვაიმე ბათამაცნარ ვიცი ვერ გეტყვით ჩიტაშვილი ხო არ ვიცი არ ვიცი არც მაინტერესებს არავინა ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი დიახ დეპუტატი არ ვიცი არ ვიცი არ ვიცი არა არ ვიცი ჩიტაშვილი ეს აიყო და ეხა ვიცი